حفلابي كابيتاني وجبي كاموري كاني كاودين وبقلا شادي كاوسور دي بيرو كاتس خازي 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 غاوارت وكان غادي راكيا خالي راكيا قاوات هادي قاوسي باتشاوي قاوات تعال مني خا قاوسي قاوسي كاوشي بوتشاوي كاوارت كاوارت غادي بيراتي صوبا انت ماشي يقو شركي نبا قويت لبس بوديت قرات لبيت بيرولي شركي نبا شكرا دابلو شكرا شكرا
سامي نومري سامي نومري چاوردا سامي نومري كين چاوردا چاوردا إيرلي كاتسي إيرلي كاتسي خازي خازي بيراتي سوبا تنتماشي يقو سامي ستورات دادكي ستورات دادكي سامي نومري دابو هارچا وارد هاتوس موه ديت سوتا هاتوس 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 ცოტა კიდე ახოს ადრე არ გადახვიდეთ მოხრა კოკა მიდა შეკრა შერკინება აი يلا شايكر ورتشيرنيار ჩავიშალეთ აი გამოვიწიეთ აქეთ აი გამოვიწიეთ ხელი კარგად دابل آرچا خویده تزوزه دابل آرچا خویده گست اردید کارگت اروی نومری پخی مخرا شکرا شرکی نبایس اما سخص نارچیر دیبا روچا می شرکی نباس وات خوب اومیزه زو تارون نچامو دید ایمگرام ایسینی گادمو ویده مرچت ار گادمو سوا نارا اوسا خوه بیسی سخوه آری سارا بویری گزن خودی بود دادو خوزا چامو شد داتو گونیا را خمس پیلا ساتو با کچ موگا چو می ارا پیری هم گونیا تکوی راسا چاکتب مخرا شکرا میسمت شرکی نبا کاموی کنه روا کاموی کنه تيري باني قيت لبس لورجبزي سينتا ماشي تسيقو لورجبزي شركي نبا سينتا ماشي قوت قزي دا شمده قداوي داوش ايخ هاك جاري باي هاك تاماشي يقو აქ ხედავთ სადმე გიას თამაში ითამაშეთ რა თუ შეიძლება და ვირა მოგცათ ეს ჩემი საქმე არ არის რა როცა შერკინებას ვაწყობ თქვენ არ უნდა წამოდგეთ უმიზეზოდ მით უმეტეს არ იყო გადმოსული სიო ხორჩით ლაპარაკს დება მან ადრე რა დავაი ძმე ბოიჭო როულად მოეწყვეთ დიდხანს ადოვებ შერკინებაში მოწყობას დავაი ლაშე აი ყვი მოხრა იგივე მი და გაწყო ჩემოდის ესე იგი შეკრა شركينيبا უკან გავედით 10 მეტრა დროზე ჩემგან 10 მეტრა ეხლა რა ლაპარაკი უკან მე დაუდა კიდე მოდი მოდი ჩემთან ერთი წუთი საბა ერთი წუთი პირველი ნომერი შენი აწება შიგნით ხო გასაგებია ეს ჯარიმა მე როდისმე ჯარიმა მოგეცით და არ დაგისაბუტეთ რა იყო პირველი ნომერი შიგნით აწება და შემდეგ ჩავარდა თქვენი შერკინება
პირველი შიგნით და ვარდებით. თუ ასე გავაგზელებთ ბერ ლაპარაკს, გაგიშვებთ გარეთ აუცილებლად. ხასთან გასწორდით. პირველი პირველ კაცს გავსწორდით დერეფანში. ხაზე. ყურადები პლაცი. აი, დაიბუთი შევრო. უთი გადააგდეთ. ირლანდია. ირლანდია. დავართ. მოლია. ერთხელ გაჩერდა 9. იაზეკი კიდე. გაიტანე 9. 9 გამოიტანე, გამოიტანე. გავსინ ბაჭავი. გადაგორდი. დავართ. დავართ. ირატესობა. დამთავრდა უპირატესობა. დავარდა. უკან იყო. ჩავარდინი ხარ არა. ხოსკის მეხინა. ტერეფანი მოეწყოს ურჯების. უკან არის ხო თორე რაღაცა დანოზდაზე. გასწორე შენ ხაზე. ორდით რაოდენობა. სრული. სრული. დავი. დავი დადგი. დადგი. გავარც. ლიჩი. უკან. მარტო. დაჩი. გავსი ურჯი. გავსი. გავართ უკან, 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 უკან. რაკია! უკან იყო. დავარც. პირატესობა წინ თამაშის. დამთავრდა უპირატესობა. დავარც. დაწოლილი არ უშევს ბურთს. დაწოლილი არ უშევდა ბურთს. ეს ბატა შეგვიდა ორი შემოვიდა. დაუჩქარო. 15 წუთი გავიდა. აი
პირველი კაცი აღარ შემოიწიო ნუიწევი შიგნით რა გარეთ დარჩი არასწორი მოწოდება იყო დერეფაში. დავხნათ. შეკინება. არასწორი მოწოდება იყო. მოვედით. რამდენია სვაკეთ? მოვედით. ხუთიანო. სწორად მიაწექით თუ შეიძლება. დავას. მოდი ჩა. როდეს? ნიშნულთან დადგი ფეხი. რა? მოდი რა თუ დაგიძახებ გამოიყენე უცებ გაიტანე ბურთი ხო? ვისმე? მოხრა! ხო. შეკრა! ბოლომდევა წამი! შერკინება! ერარა! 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 მიწაზე მიდიხართ პირდაპირ ბიჭო. გამოიწეთ აქეთ. ყველანი თქვენ თქვენ ცდილობთ დაბლა წასვლას რა თქვენ თუ შეიძლება ერთმანეთში შეიკარეთ კარგად ხო თქვენ თქვენ ერთმანეთთან შეიკარეთ კარგად და ახლოს მოვიდეთ მოდი ჩავთვლით რა შეიძლება აი კაი დაიკიდე სადაც კარგია მოედანი იგავწოთ რა მნიშვნელობა მოდი ჩავთვლით მოდი მოდი ახლოს ახლოს ოღონდ ადრე არ გადახვიდეთ ახლოს იმიტომ მომკავხართ რომ არ ჩავარდეთ რა ორე მოხრა შეკრა შერკინება არა ერთი ერთი გამიშვი ერთი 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 ადეკით სამი ნომერი ადეკით თქვენ წერა დგებით თავიდან და მიდიხარ მაღლა საბა სამი ნომერი სულ წერად დგას და მიდის მაღლა. აი ეს არის თქვენი პრობლემა. წეღან პირველი დაჯარიმდა, რა ვქნ, დაჯარიმდით, შემი საქმე არ არის. ფრთხილად იყავით. მოვედით დროულად. დავასი არა დაელოდე ჯობია. პირველი! ვამრო! პირველი! ბაჯურა! ბაჯურა! ორი წინ თამაში იყო. ხო, გაგა, გასა. წინ თამაში იყო თქვენზე. შეკინება. აი, აკრაფი. იქიო ბრაც, იქიო აბაი. აი, აი, ხოშიანი. ხოშიანი. იქიო! ვთ ახლოს. დაო იმის მე. მეორე! მოხრა! შეკრა! იმი გისმეს, ისმინე. შერკინება. ჯერარა! ჯერარა! ერთი! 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 ავიდა, ავიდა! შეკინება გავედით მოდი აი უთხარ და აი როგორც გიწყვეთ შეკინებას თავი ტენის ეგრევე შიგნით თქვენ შიგნით გახართ და პირველი ნომერი სწორადაც რომ მოგაწვეს ვერანაირად ვერ დადგება უკარი გაწვევიან და თქვენ დგებით მიდიხართ მაგას სამი ნომერი ხო დგას წერად პირველი ნომერი რო აწובה შედიან შემდეგ შიგნით სამი ნომრის გამო ძალიან გთხოვთ მესამე ჯარი მაიგეთ იქო რა ადგა შერკინება ლურჯების. ჩაფეში ვაკეთებ.
شادي وارد شادي وارد شادي وارد شادي وارد شادي وارد გაგიშვა ხელი და არ გაატანეთ. ხელი გაგიშვა და უნდა გაუშვა შენ. არის, არის. არ უშვებს. არა, ე, არა, არა. არა ხელი არა. აბა. და. არა. 22 გავიდა. Urti! Ha, sağ sağ ol. Çok atrolat ra. Sfara gua krauk. Ancora un pirata sopra! Cade
გარდ გამოდი 6 გამოდი გამოიყარე უჩეთი ლოტი არ არის გავში გავში ყვითელი გავში ვალო დადი უკან დადი უკან დადი ჩემიცო ტერეფანში მოვეწყეთ. ხუთიანია. სულ აპარაკო ხუთიანია. რამდენია? 10-ზე დანარჩენები. არასტორი იყო კაპიტანი საბა აუტი აუცა ერთჯერ აუც ტელეფონში მოვეწყოთ არსე არა ახლოს მიდი ცოტა რა გავში გავში ყვითელი გავში ორჩა გავში ხელი მიწაზე შეკინება თქვენი. ჩაიხურა ბურთი. აი, აი, ბიჭო. მე მოდი, სტაფი და ხვათი ქვემოთ და ბუჩანო. მოდი მისე შევჩი. მოდი. უყურე ზე რა უხნა, ბაზარს ხო არ გაუმარა. აა, დავა, დავა. არო, კამი. მოდი ჩათა. ე, მოდი, მოდი, მოდი. მოდი. ბიჭო, ისინი არ დაასვენებს ხო? შეიძლება მათაც მოიყვა. სისტემა რა გინდა? ე. ცოტა დაუჩხაროთ რა. ასე. მე. ყველგან ტალახია. და სამარეში. მე. ძალიან იწელება დრო. იმდები ვინ არის? დვანობრები, მოხრა. ვატაბა. შეკრა. ხო. ბაჭი პირველი. შერკინება. ბაჭი პირველი. დაბრუნდა. ესი, გავიდა. შიგნით მიდიხარ ბატონო. და და წავსო. სწორად აწვევოდი, კარგი იყავი, მაგრამ ეხა შიგნით მიდიდა. მომისმინე თქვენ რო ორი ჯარიმა აღებული გაქვთ ეს იმას არ ნიშნავს რომ სულ სწორად აწვევით რა შენ მიაწექი სწორად და თუ ის შიგნით წავა მაშინ ის დაჯარიმდება ეხა შენ პირდაპირ გუატრიალე ტანი და შეიძლება 28 წუთი გავიდა დაბიერჩა 12 წუთი 12 წუთია ე და 12 ფულად ჩაროთ რა. რა ქიავთ გავართ? გავართ? არა, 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 ეხაში.
კაპიტანი. შერკინება. მოდი. ალახია რა ცოტა ეს სამი. არა, არა, მოვედით აქეთ. ვოლანტე მაწები. ირა გიწევა და უზენია. დავიდი, დაი. დავიდი, დავიდი. არო, გინდა. მერაკა გინდა. ისვენ. არ მაწი. დავიდი, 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 დავიდი. დავიდი. მეორე. ბიჭო, ქისტი. არა, რა, ტრაპი, ტრაპი. ასე ქისტია თამაში რა. დაბლაჩა. თქვენ არც ერთი შიგნით არ წახვიდეთ რა. ხო, მოხრა. შეკრა. შერკინება. არა, არა. არა. ერთი, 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 ერთი. აკამა. პირატესობა. გავართ. ადგა შერკინება. წუთი რამდენია? კარი. ბატონო, რამდენია? ბატონო. ჯარიმა ვიზე. თლიან შერკინებას. ხომ? ამაიტე. ე, ვიცი, ვაჩი. ზე ბევრი შეკითხებია ძალიან უაზრო თან რა. მიდი, მიდი, გაიშალეთ რა. გაიშალეთ. გაიშალეთ. ო, მომე, მომე, მომე და მე ვილაპარაკე. ვანცა. რაკი გაწმინდეთ მე? აბა დაკია. დავწევით. ხაზად ადრე არ წახვიდეთ. ოსდაური. მამო, ის აი ყურადებ, სიჭირავას და ყურადებ. უკანჩავედით ბურთიანზე. მეაკეთ ვარ, ერთი. ჩამოიყვანე ისინი უკან, შეხედე. ვიცი, მაგრამ აი ხაზე თვოვი და გავში, გურჯი გავში. გავართ. აუ, კაროჩო მიდამაგეჭა. გავართ. უკან, უკან, გავართ. შეტანილია! ყველი! გადა! ბრონდები, ბრონდები! შორი და დაბალი ფრაცი! იტომაში! საფი აღარ შეიძლება. დაბალი და შორი, დაბალი. შემო. არა, არა, აღარ შეიძლება სტრაფი შემოგდება. ტელეფონი არ არის ჯერ. დროზე შედით ტელეფონში რა. ტიკეტია. დავართ. უკან იყო. აი, შარა.
წინ პასი იყო შერკინება ფიქლების ალაფია რა მოაწებით შევიცვალოთ ცოტა ადგილი მანდით არ ვარ გაი აი ნახე აქ უკეთესია მოვედით რა რაუკნათ მალე მალე რა გაცავი რა მოგწევთ გამი გამი არა მეორე მოგინახი ჩეუკი მოდი გაკეთე მეორე მეორე მოხრა ჭარი და ჩაიყვანე შეკრა შერკინება ჭარი მომე არა შერარა თქვენ ორივე ორი ნომრები ამ შემთხვევაში თქვენ წახვედით ორივე დაბლა აი აქ მოვიდეთ აი აქ მოდი მანო ხელი მაღლა აწიე შენ რა ხელი მაღლა აწიე დროულად მოვეწყოთ რა 4 წუთი ხელი მაღლა მოკიდე შენ რა მოხრა შეკრა შერკინება არა ერთი გამოიტანე რა გაიტანე არ შეუშალო გავში მურჯი მურჯი გავში ბოჭო აიყო თამაშია პირატესობა თამაშ გარე თამაშ გარე იყო 14 ნომერი წინ დგას ხელს უშლით აქ თქვენ დასვაკეთეთ კარგი არაუშოს 4 წუთი იყო წერა შეკი 3 წუთი 2 წუთი უკაცრავად ნახევარ წუთი და 10 წამია 2 წუთია და მოვიდომე წუთი და 10 წამია რაქია! დაბა!
ლუჯი გავსვი არა ხელით. ხელი გავსვი. არა, ხელი კაპიტანი აქ ხო შერკინება თუ 20 აი ბოლო შეტევა კი მინდა უეწოლი რა აი ბიჭო ბოლო შერკინება ბოლო შეტევა ბოლო შეკინება დაი დროულად მოვეწყო დიდ დროს ვანდობებთ რა აი აქეთ ოდნავ ხო ოდნავ მოვიწევთ აი დროულად რა დროზე დროს არის მარიკა ბატონ მოურა ხაზე ვერ მიშოვდა და როა როა როცა ვხედავთ რომ ვეღარ მიდის ბუთი გეძახი მაგრამ არ გესმის უცებ გაიტანე იმიტომ რომ უსრეალებს ფეხები და واردებიან რა მოხრა შეკრა შერკინება გამოიტანე დავში ყვითელი მიწაზე ახელები ჩავარნა იყო თქვენს კარები ბოლოა კი აი აქ არა ჯარა კი ბატონო აი სადაც კი აი აქ ხო წინ არ გაწიო აი აი აქ შენ მოდი ჩემთან მეორე დაგინახავ ეგრე და გაგიშვებ გარეთ ხო აი ესე როდ გახარ ბურთი თავისუფალია და ხელებს შლი ტყუილა უბრალოდ გაშლი და გაგიშვებ გარეთ რა ბურთი გამოჩენილია და აი ღე ითამაში თუ გინდა თამაში რა ბოლო შეტევა არის ბატონო საჯო კი დრო გასულია გავიშარეთ ე როაცდეს გავიშარეთ აყო დადიო დავით შევი ბოლო არის და კი მორჩა ხო ან როგორ დაიწყო მორჩილი ხო დრო არა თამაში გამორჩა აი ლოკო გაიტანე განიყო ხელი კიდე შავ დაუსი დავარ გიშა რაქია არა გავში აი
პირდაპირ ბურცე ისდა. არა, არედო დაბლა ხელი. როგორც კი მოვიდა, ეგრევე ბურცე დაჯდა და რა შეხია, ყველაფერი დაბლა აქ რო. რაკში? თუ მონაწილეა შეუძლია. პირველი კაცი ვინ არის? დავარც უკან გავედი უკან გაწყრადით რა რაკი იყო და შენ ხელით თამაშობ რაკში არ შეიძლება რაკი იყო და ხელით ითამაშე გაიწია რა ხელი არ შეუშალა გავი კი დავი ჩაირთო დრო კი ბატონო გაჩერებულია დრო ისე არ ვიდა აი დავაი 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 გავედა მოდი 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 არსენ მოდი ფუტი არის მოდი შე ჩაირთო დავარ დავარ დავში ლურჯი უკან ბოლო ფეხზე ოთ გადი უკან ბოლო ფეხზე დავარ გავში 19 გამოიტანე მიწაზე დადებული ბლოკი იყო უნებლიე ვიზა იყო ხო არის თქვენზე იყო ჯიქებზე კი არა კონკრეტულად წიდგომი კაცი ვინც იყო მოვედით დროზე მოხრა შეკრა შერკინება არა ეს ამიტომ ვიცი ასე თქვენ ორივე მიდგართ მიწაზე შენ ხელს მაღლა რეალურად შევთანხმდეთ მაგაზე ოდნავ გავიწიეთ ოდნავ რა გაუწუდა ეს გამომიყენე ახაც იგივე არა მეორე კანუ კიდე თავიდა კარგად გახართ ორივე სწორად და შემდეგ ორივე საძრაობა არის დაბლა რა რაც დაბლა ორი ორივე მარცხნი მოხრა
შეკრა შეკინება არ შეუშავო 9 არ შეუშავო თამაში გავში სუ გავში რისი რისი უპირატესობა მოდი ჩვენ უაბარი ისიც რა არის ფეხი გისრიალებთ მიწაზე ვარდები და ბურთი ვეცადოთ რომ გავიტანოთ რა კი აქ წინ თამაში იყო კი ბატონო საჩო ოდნავ აი თეთრი ნაბიჯით ნახე გრასკო ელაპარაკებელი არ შეუშავა არ შეუ არ შეუბოჭია იქვე ბურთის აღებაში არ შეუშვია ხელი და მე რა უნდა დაგიჭინოს აბა რა უნდა ქნას ახლა მოდი საბა მოდი შენც მოდი დროულად დაითვალეთ ერთი რამდენი კაცი დგახარ ჩერკინებაში მაინტერესებს 16 ვერ დროულად ლაპარაკობთ და ძალიან თუ ძალიან ბაზარს დაემსგავსა ყველაფერი რა სია მორჩეთ ლაპარაკს სიო ჩვენ ახლა მოდი ჩვენ ხმას არ ვიგებთ მოდი რა ხელი მოხდება თუ არა ბუთი შემოსული მოხრა სახელდე ბუთი გასულია შეკრა შერკინება ჯერარა ჯერარა ერთი გაიტანე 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 გადაეცე აგონარი გადაეცე ხელი თარ არ უჭი რაქია გადაგორდი დაუვარდა დაუვარდა რატესობა აი დიტავი გუშა უკვე ეს უშო დავინა ყიდა გავი ბურთი გაიტანე რატო გეგო საყარი მიმიცი არა ხო დიტამი გედო არა შეკინებაში ვიცა ხო და მაგას გავრები აწეულები ვენა ფეხებში გედო იმიტომ რომ წახვედით მაღლა ორივე გუნდი ისინი არ ახლოს ჩვენ წინსვლა გქონდა და წინსვლა არ გქონდათ მაღლა წახვედით მეთქი გეუბნებით ორივე გუნდი და იმიტომ გთხოვთ რომ ბურთი გაიტანო მოედით ასა ისინი რომ გელაპარაკებიან მე ფენებსაც უნდა მოდი მოდი გელაპარაკო მოდი ხო და ვისაც მოუნდება გავა გარეთ და დაგველოდება 10 წუთით ხო შევთანხმდეთ მაღაზე მაღაზე შევთანხმდეთ ეხლავე აცა ბიჭო რა ასე როგორ ხრები გამოაჩი ხარი გამოაჩინე მოხრა შეკრა ხო და შეხედე როგორც მოგიხედე შერკინება ის გარეშე დავიდა დავიდა შენი მხრიდან უნდა გადაყარო გაიჭირო 15-იანი შიგნით ათამაში სტოპ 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 დაწყნადით დაწყნადით საბა შენი მხრიდან უნდა გადაყარო უკნი დაყრი კაც კაპიტანი შერკინება მინდა შერკინება აი გადავდი პეტრონის აკეთ არა იმიქით ამ ხრიდან ყრი და კაც შენი კაპიტანი შენი მხრიდან უნდა გადაყავდა უკნიდან ვერ გადაყავდა ვაჩალი კულაგვი ბიჭო მოვალდე დაბლატა პრესი დავაი რა ვენატები ის არ მოხა ეგრეგატორი კონტე პინველი შეკრა შერკინება ჯერარა ჯერარა ერთი ერო აი რა გუთი აი რა მოჭავი გავსი გავარდა გამოიტანე ჩა
ხალი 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 გავა გამოიყენე გავაიტანე 9 გავში გავში გავარტ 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 გამოიყენე ცხრა ყვითელი შეცვლა ცხრა ნომერი გადის იცი რა დაჯექი ბურცე გეთახლე მარა ეგრევე გაგაშვებინეს გაიგე ერთი მოძრაობა მიჭერენ და ამათორ გამოს დაწყრა ეკიმი იმის ახლა კი იმიტომ რომ თავიდან იდაგზე დადექი კი ეგერ ამ პირდაპირ ბურცე უნდა დადგე ჩამოყალიბებული რაქია ხო ჩამოყალიბებული რაქია ვიღაცა მოდის და ფეხს უყავს გვერდით ჩვენ მისჯები გაგის მომი ჰალო შეგიძლია რუსიკე ყოველთვის რა სუფეგზი არის თლიანი შეკირება მიდის მაღლა თლიანი შეკირება მიდის მაღლა და მაგა მე ჩემთან მოდის მე ბურთხა უნდა გავიტანო თავისი გაწეცა ეგრეა ხოცა ჩემ სკენა ხო ისინი კიდე მოდია ანუ ხელშია მაგა შეგიშალათ ხელი მათმა 9 ნომერმა დაგიჭირა წელანი არა არა როგორ არა 9 ნომერმა დაგიჭირა თუ შეიძლება დაუჩქაროთ რა იქნებ წეგარ არ დაიკარით თქვენ არა არა გადავიდეთ აუ დაიკავიო საბა შორცა შენი რაქია ან რაქში შედი ან გადი უკან 5 მეტრზე იქ ტყუილად 0-ში ნუ დგახარ 0-ში ნუ როცა შენი შეტევა გაიგე ნუ ბლოკავი ხალხს რა მე შენ გეუბნები ამ შენ იმათაც თავისას უთხო აი იქ ტყუილა ნუ დგახარ ან რაქში შედი ან უკან და ხო არ შეუშალოთ ხო არ მე ხავ მეტრა ბატონო ხაჯო რა აი ნახე შედი უკან დადი ჩამო ჩაერთო დრო ჩამო იქ ახალი ახალი იანი დავარტ თამაშია მიწაზეა ბურთი დავარტ უკან იყო ერატესობა წინ თამაში შენზე. კემია! ყოი მე ბოდი. წინ თამაში იყო. თქვენზე. წინ. რა? აი ხელი თქვენსკენ მაქვს ახლა. რატო იყო თქვენგან? თქვენი შერკინებაა. 7 ნომერზე წინ თამაში იყო. მოვედით. დროულად მოვედით შერკინებაში. მოხრა. შეკრა. შერკინება. არა! არა! გერულაში აქვს. ადრია ხაფია. ამოვიდა ვისა? ვერა, ვერა. ხალხი არ და აი თუმო. ადრე აწვევით ბიჭებო. არა, მიდია. არა, თქვენ დაიწყეთ მოძრაობა. ცოტა დაუჩქა, ხო? არი, არი, დავა. აი, უყრე. არა, გვიდა ერთი. ერთი გვიდა. გოლი, გოლი ხარ, ნიშა. გადაგრა მარე! ატონო! არი, არი, დავი მოიცა. რაც ჩვენი და გადაჭრი, ჩადი რა. ჩასული იყო რა და ჩასული. რატო? ჰაუ, ჯავ. აუტი. ჰაუ, რა გავა? დაწოლილი არ უჩვს. აუტი, ბიჭო, მე მიყურე. მასი ამბობ, გოგო, გაბიჭო. აი. აი, სტოპ. კამი. აი. ორი
ორი შეცვლაზე გადიხარ. დავაი წამსულე. რაშა უნდა ჩახვიდე უფრო დავლა. არ მინდა გამართული და ავსორდით პირველ კაცს. დავში ლურჯი. თამაშობ. Rakia! მიწაზე აბურთივით გავართ, გადი უკან. აი არ აი! არს რატოს მიკრალო? ურთი ჩაიხურა მიწაზე. თქვენ მიიწევდით წინ შერკინება. შეგვილია რა ის. გარიმა, ე. მოიწეთ ცოტა აქეთ. აქეთ მოიწეთ. დავაი, დავაი, დავაი. მოხრა! მიდი რა შეკრა! შეკრა! გადმოვიდა! აი გადმოვიდა! ეხა ერთი წუთით ყველა მომისმინეთ რა. თუ გინდათ შერკინებაში დადგომა და დადგებით, მადლობას მოგიხდით რა. როგორც კი არავინ არ დადგებით შერკინებაში და ასე დაიწყებთ მაიმუნობას, გაგიშვებთ გარეთ. შევთანხმდით? ძალიან მიდი რა, მიდი რა. ვიცი, მესმის რომ გისრიალებთ ფეხი, გამოვიწევთ. გამოვიწევთ აქ. 17 წუთი გავიდა. რამდენი? შევცვალოთ 13 ნომერი. დრო გაჩერდა. 13. ჩაერთო დრო, მომემზადე, კარგად დავდოქით. უთხარი რა ათი გადმოსვლა. აი ხა გადმოვიდეს, ლაშა, ლაშა. მეორე. როქსი. ისმე. მეორე. მოხრა. მიდი, მიდი, შეკრა. შერკინება. არა! ერთი! ერთი! იარე, იარე, იარე. იარე, იარე, იარე. დაიშ. იარე, იარე. უკ გახვედით და დაიშალეთ შემდეგ. კაპიტანი. კარი. რამდენი წუთია რა? 18 გავიდა. მომე, მომე, გასტავკა. ანე გასტავკა. კი. უკან შეგიძლია გაწიო რა. ხაზა, ხაზა. მიშა. გამომიშალე. სტაგებს უყურეთ, ე? გამოიშალე, გამოიშალე. ოცდაორი. სოსი, მოიჭა, არა, არა, არა. უკ
უკან ჩავედით ბიჭებო. შენზე უკან ყველა რა. ბუთიაზე უკან. გადმო. ესე შეფ. ასე კარგად ხო? გამოდი არა. აკედან დაარტყა. მოდი მოდი დავაშოთ. მოდი მალე. მალე ზუნდულის ე. ბიჭო 22 დან არისო. რა, დაწყო არა, აკედან. გასწორეთ. დაუსწორდით. შეცვლა. პირველი ნომერი გადის ყვითელი. დავაშოთ. სიო არ შეუშავო 19 ბურთი ჩანს. მიწაზეა ბურთი. გავარტ. რაქია? ვაიმე არ შეიძლება წინ პასი იყო და იმიტომ მესმის მაგრამ ყველა რაღაცას მეკითხა წინ თამაში იყო ეხა თქვენ თავ მაგ ერთი სათქმელი რა როცა თქვენი რაკი არის და იმათი კაცი ჩავარდნილია იმას ძალით მოიჭერთ რა არ მოგცემთ მაგას ჯარიმას კაი შევთანხმდით მაგა ვერ გამოდის გიშნის არ გორდება ჯარი მამარა შენ რო დაიჭერ ის არ არის ჯარი მამარა ტყუილა ნუ გინდათ რო ტყუილა მიიღო შოთ აქ დავაი დავაი მოდი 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 კარგად არის ის სავა ის კარგად არის შემოვიდეს შემოვიდეს გათუ რა არის თამაშობს. ხო, ექიმი რო გავალაზებს. ჩაითო დრო 22 გარეთ ვართ. გარეთ ვართ 22-ს. მეორე, მეორე მაგრა. მოხრა. შეკრა. შერკინება. ცხრა შევ ბურთი არა აქ აღებული თამაშია დავში გავართ უკან ცხრა გამოიტანე დაუყარე ბიჭო რომელი ხო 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 არა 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 შოთა დერეფანი შოთა დერეფანი პირდაპირ პირდაპირ დერეფანი აუტია მოდი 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 ბიჭო აი არა რამდენია გასწორე სამი გადის სამი ბიჭო გასკი დაგვიდა თამაშობ დროულად
აია ხუთიანი ვასკი აია ხელი ბაბი ხუთი აი აი პირატესობა დამთავრდა უპირატესობა тамашия каунта ракия каунта წინ თამაში ლურჯების შერკინება მალე რა მალე რა მალე რა დაბჯარი მოდე აია დავაი დავაი მოწელი მიოთ დავაი დავაი ბიჭო ე მოდი გურა შემოდი ახლოს გას ოხტაი გორე დაი აი ხო გიორე ჩატი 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 დროა ჩავედით რანუმრები მოხრა შეკვა შავია ზუ შერკინება გას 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 არა აი არა აი არა გაიტანე გაიტანე აი შემგა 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 არაფერი თამაშო გამოიტანე 9 რაკია გადაგორდი მიწაზეა ბურთი არ შეუშალო არ შეუშალო დაიში დაიში იტალი დავარდ პირატესობა არასწორი მხარეს გორდებით. არასწორი მხარეს გორდები შენ. ხეს უშლი ბურს. ხუთი ნომერი არასწორად გორდება. იმათ მხარეს და 9-ს უშლის ბურთის გატარებას. უკან არის მან ცუფი გავიგე შეიცვალა 15 ნომერი 27 წუთი გავიდა 13 დაშორდით ერთმანეთს ლურჯები უკან ლურჯები ჩამო ჩამო ჩამოწიე გავარდ ხელი მიწაზე არა ჯერ ლურჯებს დაუვარდათ შემდეგ ყიტლებს დავარდო ტემპი ქედან უმა დავიდე ასე არა ტემპი დავარდო რა რამდენი ბიჭო მოიძონე აი სულ რამდენი ხო ხო ბატონო შეკინე ხოდი რამას 12 წუთი 12 წუთი ხოდი მომივაწე კიდე მი აბა რა რა ვიდი ფიჭა ისა გოგო დავარდო მეორე მაგრა მეორე ამი ხასა მოა ხასა მეორე მოხრა შეკვრა შერკინება თქვენ ჩავარდით არა არა თქვენ ჩავარდით მალე მალე დავარდა დავარდა რა 18 ნომერი ლურჯი შიგნით შედი ხარ დავარდებით ციცი
უკან დამიჭერდა ბოჭერო თუ ფუტბოლზე შედი 15 მეტრიანში შიგნით არა იქით წინ პირატესობა არასტორი მოწოდების დავარდ წნარად რაში დამთავრდა უპირატესობა არა ჯარიმა არ არის ნამდვილად უბრალოდ ჩაუვარდა უნებლიეთ ჩაუვარდა ბურთი უბრალოდ დაეცა უკან დაეცა ხელში ჩაუვარდა ბურთი მოვიდა შევიდა ხო შენ შენ გუნდელ სეტყვი მოწინააღმდეგე სეტყვი თუ ვის სეტყვი არ აქვს მნიშვნელობა კაი მოედით ბიჭო სუთი გოგა მოეწყეთ დროულად ბიჭო გამოწოთ ორე ყემო მოხრა არ გაჩეუკრეთ ეთვალე შეკრა შერკინება დას გაიტანე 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 არა არა შეგიძლია არ წახვიდე არ წახვიდე არ წახვიდე შეგიძლია გადაიძრა უკან უკან ყვითლები არსებოჭო ფაერში დამთავრდა უპირატესობა რაქია რაქია გავარდ დავი ჩენ დავი ჩიტი დაფარება დაფარება დრო გაჩერდა 8 წუთი 2 8 8 ეხა ვისვენებთ თუ ექიმი გვინდა მე ვერ ხვდები რა შემოვიდე შეცვლა გაჩერებულია და გიქნა მეტყარი ან თავიდან ექნიან რა ნომერი შეცვალეს აკადემიის რა იმა შეცვლა ჭირდება შეცვალეთ დრო რამდენი 8 წუთი არ მინდა არა მაგრამ 8 წუთი გადაობა რამდენი გამას მიდი შეცვლა გინდა გადიგარ შეცვლა შეცვალე 17 ხედავდა ყველანი აი აჰ ბიჭოა გაჩერებულია დრო და ყველას როგორ გაქცეს სათითაო ოპასი დრო გაჩერებული ვიცი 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 გაჩერებულია დრო გაჩერ 8 წუთი სათითაო 15-ეს გითხარით რა ვიცი არის კითხეთ ერთმანეთს აჰჩი ამიდის ბრალი არა ჩემი მე რა დავაშავე ამიდის ბრალი თუ 22-ში ვართ რა
ჩოტა ხო ხაზზე ვართ ზუსტად 22-ში შიგნით ხო ჩაირთო დრო შედი შიგნით რო ჩართულია ეს და დავარც დავარც აო ბარე აო უკალურჯები დავარც დავარც გადაგორდი! გამას! გამას! წიმპასი! ჯარი მანდა ბიჭო! მოხრა მიკავი ხარ გოქსი მიდი შეკრა შეკინე გას აკადემია გას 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 დავიდა გადი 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 არა არა დაწოლილი არ უშვე ეს ბურთს. კარი. საღო ბაჯი. ბაჯი გინდასო. და ნაკლები. დავი, გეტყვი ახლა მოიცა. შეკინება, იმედი ჩაჭერ. ერთი წუთი. გავი გექშენი ძახილი მეც, ხო? როგორც კი ესე წამოვიდა შემკინება იმ 800 უკვე ბურთი აღებული ქონდა, გაიგე? თქვენ ეგ შეიძლება ვერ დაინახეთ უბრალოდ. ბურთი იყო გასული. კი, კი, როგორც. ჩო დავით ხოჟო 800-დან გაუბრთი. ხო. და ადგეს ეგ შეკინება. ისინი მარტო თუ დგებიან ჯარიმა, თქვენ არ უნდა წაიყვანოთ ისინი მაგალან, თქვენც არ უნდა წაყვეთ, მაგრამ ეხა ბურთი იყო გასული, ამ საფერი არ იყო. საერთოდ არაფერი არ იყო. როულად რა მალე უთხარი რა მალე უთხარი დაუჩქაროთ რა დრო გაჩერდა შეცვლა სამი წუთი და 40 წამი უკან დრო ეხლა ჩაირთო აუტო
აკეთე კავში მიწაზე რაკია თამაში თამაში არა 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 მიწაზე მიწაზე გავარდ გავარდ Hayır siyah çim oço! Oço bir kar gavşu! Rakia! Kata gördü tozu! Ukan ukan ukan! Kavşi Nurci! Ukan! Hadi! Araperi! Araperi! Ukan iko! Ukan gavetit! Kavşi Nurci! Ara ara eksi agar eksi. Ukan ukan ukan. Çavardili kar. Bocavi'ya. Kansın Bocavi. Ukan. მიწაზეა გავარც გავარც ოცდაათი წამი გვაქვს ukan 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 hey ha ha sio side Saba. Şen, absolut. Audi drova. Ara. Çay şeguzli, audi gadavitan. Da mere vitamaso. Dro utqva, dro. Dro gasulia. Davatqa. Ara, davatqa, datqa. Davoi ramzo, shin gindas. 7 nomeri tamashkar. Kapitani. Kapitan. Ara, ara. Dro ulat mi. Da tsqotini. Ashi varqa. Ashi varqa. Kare. Ramas, Ramas, ak. Ukuren zati qavi.